რუსეთის საოკუპაციო ძალების სამხედროები თავისუფლად გადაადგილდებიან სოფელ მლეთაში ლომისის წმინდა გიორგის ეკლესიასთან. ვიდეო სოციალურ ქსელში ვრცელდება ანტისაოკუპაციო მოძრაობის ლიდერის დავით ქაცარავას მიერ გავრცელებულ კადრებში ჩანს, როგორ მოძრაობს საოკუპაციო პატრული სრულიად თავისუფლად ეკლესიის ტერიტორიაზე. განმარტებას მომხდარზე არაკეთებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. თავდასხმის ყოფილი მინისტრი კი ამბობს, რომ ხელისუფლება კი არ უნდა დუმდეს, არამედ აუცილებელია შესაბამისად იმოქმედოს. ხიდაშელი განმარტავს, რომ როცა ქვეყანაში ოკუპანტები ასე თავისუფლად გადაადგილდებიან, ხელისუფლებამ ყველა საერთაშორისო პლატფორმა აქტიურად უნდა გამოიყენოს თემაზე სასაუბროდ. ჩამჩირეში ბაზას გავხსნიო, რუსები გვემუქრებიან და საქართველოს ხელისუფლებას პაუზა აქვს, სანამ რეაგირებას მოახდენს. აგერ სამოქალაქო აქტივისტები გან ვიგებთ, რომ თურმე ჩვენ ქვეყნის კონტროლირებად ტერიტორიაზე რუსული სამხედრო პატრული დაიარება და ამ დროს საქართველოს უსაფრთხოების სამსახურები ჩიციარიან დაკავებული, ხან ამერიკელებს USAID-ის სახით იბარებენ დაკითხვაზე, ხან გერმანელებს. ქვეყნის სუვერენიტეტის დაკარგვა, ესე თვალშესახები, ესე ხელშესახები, ესე ნაკლად და ადვილად დასანახი, მე მგონი არასოდეს არ ყოფილა.